Najviše sa Valikom. Jurečka, mi smo Leo Leonci na te. Programi Stivar, mana na zlat ko su bavi. Ehal Stivu pojede za tripo, rubim šov, tak sanči. Máš lenivší, keď sú tady vám filmu, nebudú sa lepší. Čiže my to vám nechom sa opatiu nad... Látom opatá na cajky, chám z karce nebac i kneba, da... Tak je to dobrá, keď po biológiu i kúfiť mindek, a aj po prílegi, ja som pre inspirácia, im so transportnú pochrevom neurónu celým skulevo, a každá teológii sa, my sa ukotrá, aj po si... Pro formálu by sa pucujem, matematiku by sa pucujem. Mě mají svatého posudu šrávat, že vybírám sáhnic. No a měli jsme problém, ale to se byla pár, jak všichni zrabdění mi experimenty čávat a ne, tráhat se na jušava, vát a ne, kdy experiment, zát a ne, si nicméně věc sopnilo. Da, ať se zahat se jít kolky zběbají z problému, ale formaluji, chary, jak sáhčas. Čas vartu experimentuji chary. Ale matematika, formalizmy, ale experimenty, jo? Matematika, že to dobře, Martin, jak zgramaté by, jak si omět by, Teorie vidím, tam kde se vidí, tam skupí. Po? Sej to, ty mám tam jen stůl, víc co dá stále mrtí, že jsou musí kosit, skádí, musí dirigovat, skádí, skádí, no teď bys taky to. Ale kapla tu čau za euro, a když tam jsou tam zvíře, dá čili ty klavy, skrobí, no teď bys. Kla beri, muša obs, matematika škola beri, a byli já. Არის ექსპერიმენტი, არის ინტუიცია, არის მოგზადება, ჩატარება ექსპერიმენტის, ცვლილება, კიდევ ექსპერიმენტის ჩატარება. ხო? მუშაობს, მაგრამ რა ფაშიდან არის ეს სიტუაცია? მუშაობს, მაგრამ რატომ მუშაობს? ხოჭი ბოლომდე მოწმული. პასუხი, აი ესეთი პასუხი, ხო არა, რატომ მუშაობს? ეს ჯუმიცა. Ну, мне надо сниор что-нибудь сжавать, а вот знал все эксперименты, зало, вроде видневит, мигревит. Да, мне это древатели, клевели, хочу от вагона с хомбе, не обмагрос, не достреби в армагам. Ну, сапец, швасал, обиадил швасал, кулем, что это спорьдом, который с ним не хомбе, и кое-что я еще джигуре басавит, и кипа, я не имею от меня, как обоих твой дитер, да, вам их снабхат, и мы шли на его детстве, харистки, которые два, и сказали, что не дам, и рукерте свои проблемы, и мы трабахем не, и мы заводим не, и это сила за руки, способ уже была. Эрт, гесат, с рабенем, я отвел, а раз он взял, значит, как что, они будут помнить до лейбницы, значит, на фоши, мы были звали, то есть, вот, и аватар мой гулев забыл поработать, а мы гулев чели, мы гулеваться, там он гулет. Да, ეს განტოლები გარდახტა არ დარჩა მათემატიკის თავარ დარგად, ან ფუნქციის გამოკვლევის თავარ დარგად. ამიტომ ნეიროციენტის სხვადასხვა არქიტექტურა შეიძლება ჩავთავოთ რა არის საფუძველი, თქვა და ისეთი ბაზისი, რომელიც შეიძლება დაიყო, მაგრამ ერთად მალტილეიერ პრეზენტურს ასაფრთხოთ, რავალშია პრეზენტურ, რომელიც ბატონობა გაჩვენათ, რომლის სურათიც ну арсеос конвольцион нейронуксები ასევე რომელზეც ვისაუბრეთ ბოლოს რომელზეც ვისაუბრეთ რეკურენტულ ნეირონუქსები რომელიც როგორ ხახსენა ის პროცესინგისთვის ეს არის ძირითადი არქიტექტურები არის ამ არქიტექტურებში გასაკუთრებით მე ხა უფრო ვაკეთებ ხოლმე და ცდილობა კონვოლუციონ ნეირონუქსების მუშაობას და მუშაობდა ცდილობენ სხვა ცვლიან რაღაც დაემატება გამო ყოველ კვირაში შეიძლება რამდენიმე სტატია გამოვიდეს სადაც აი არქიტექტურული ცვლილებები ცვლილება და აი აგრეთვე 2%-ით ნახევარი პროცენტით გაუმჯობეს და რაღაც ამდენ-ამდენით გააჩქარდა ფაქტიურად ეს იტერაციები ეს კვლევები როგორც მე ვთვლი არის მაინც აი მე შემდე მეტყვი მათემატიკოსების შეჭი ალბათ ალბათ უფრო დროარო დიფერენცირება მოხდეს. უფრო დროარო დიფერენცირება ჩდეს. ანუ თქვა სوارზე მიდეთ რაღაც საინტერესო პრობლემი, გაკეთდეს უფრო ზემოდან მოხდეს. ის დაახლა ჩაიწეროს ფორმალურ ენაში. ანუ ზოგადი ფორმული გამოდი. ფორმულის თეორიის მიდგომა უფრო მაღალ დონეზე ამიდეს, ეხლაც არ არის დავრეგნული რაღაც.
ხარში ხელწამოსა დაბეჭდილი, იდგომა შეიცვალოს. მაგრამ დღევანდელ ჩემ მოხსენებს მიზანი არის რომ თან დაგაინტერესოთ, თან გააცნოთ რა, სწორი რომ მიწელი, თან მისაუბრო მათემატიკაზე, თან მისაუბრო ექსპერიმენტებზე. სიმბოლოში ცეცი არის საუბროთ გია და გავა და სიმბოლოში ახსნაერად ჩაგიტრიო თან დაში. და თქვენ საწონდა სიმბოლოში წამოდეთ და რა. ჯოზურ ჩაპოვიჯო. ამ პრინციპი. როგორც ვთქვა, ეხო კონსერვატორიუმი მეორე მიწერებს უამრავი არქიტექტურა პირველი იყო ალექსანდრე რომელიც გადატრიალება გააკეთა, მოატრიალა სიტყვა ხალხის პროგრამის კონდენსატორებს, როგორც ყველა სახის სწორად აღწერია, როგორც ინსეფშენი, რომელიც ვერსია არის უფრო კაინდექსი. იცოდა. ნუ გულია გიძოს უამრავი ინსეფშენს. ესეთი ინსეფშენი სწორად აღწერია, ასე ჩინახით. ხოლო მოკლედ ალექსანდრე ეს ვეჯეჯე გუგლის ვენეტი რომელსაც გამგამენ გამარჯვა და იგივე ინსეფშენი რა და ინსეფშენის მეოთხე ვერსია ახლა რეზიდუალური ნეირონული ქსელები რომელსაც ფაქტიურად რომელსაც ამბობენ რომ ადამიანს გაუტოლდა ამოცნობაში ადამიანის ჯგუფს და რამდენი მოცნებაში მომისენებია ხო აი ბერტუ 2015 წელს მოხდა დიდი განაწილება ნეირონული ქსელებმა აჯობეს ადამიანების ჯგუფს სურათების ამოცნობაში ეს იყო იმიჯმენტის შეჯიბრის გამარჯვებული 2015 წელს Microsoft-ის რეზიდუალური ნეირონული ქსელი არქიტექტურა კონვოლუციური რომელიც ბატონო ბატა მოყვა მაგრამ ჩათვალეთ რომ აქ ამ არქიტექტურაში პატარ-პატარა ცვლილებები შეგვაქვს ეს იყო 128 შრიანი შრეებს რაოდენობა გაზრდეს უმატებინ ამ შრეებს და ნეირონული ქსელი უკეთესად მუშაობს რაც შორს რეზიდუალური ნეირონული ქსელის პრინციპი ეს არის რაც მომიტი შეიძლება მეტი პროგრამა მუშაობს ეხა 1000-ზე მეტი შრიანსაც ამუშავებს ხოლმე უბრალოდ და წარმოიდგინეთ ეხლა ეს ჭირდება ცოცხალი აპლიკაციისთვის გინდა ტელეფონში და 1000 რაღაც შრიანი ნეირონული ქსელი რომელიც გამუშავება თქვენ ტელეფონში ერთად 2 წუთი ან 3 წუთი მოიძებნა ეს პატარა სულაც ამოცნობას. მეგონი არ არის იმედი რა პრაქტიკული მაინც უნდა სერვერზე დავწეროთ. თუმცა ამის გამოსავალი ნახეს. ბოლოს თვითონ ეს ინსეფშენს გუგლის რომელიც რეჯეჯის შემდეგ გაჩნდა იყო გამარჯვებული ამ იმიჯმენტის იმიჯმენტი მილიონი სურათი და 1000 კლასი 1000 სხვადასხვა ტიპი მაგალითად მაგადასკარული კატა. ეს ნიცუს შემოიარე მოვარ ცელო. ხოდა მაგალითად ეს ინსეფშენ საკმაოდ რთული და დიდი არქიტექტურაა. აი ეს არის ზუსტად რამდენიმე შრიანი კონვოლუცია სხვადასხვა ზომით, სხვადასხვა მიგონით. ეს მატრიცაა, რაც თქვა ბატონო ვარ. ეს მიერთება მარტო ერთი ზომით და ერთი პატარა ამოჭრაკია, ხდება სხვადასხვა ზომების ამოჭრა ხდება და სხვადასხვა მიერთება პარალელურად ხდება და გამშრობად აქედან მომდინარე უფრო რთული და დიდია და დიდ რესურს მოიხოს. ნუ სტატიები ხო გამოდის ფული კონვოლუშნალ ნეირონულ ნეტვორკზე ახლა მაგრამ ეს სამი წამიხა ორა კარგია უი მე დენსის კონვოლუშნალ ნეირონულ ნეტვორკ გამოდა ეს არის უკვე სტეიტ ოფ დი არტ ეს იქნება რა ეს არის მომავალი მაგრამ ნუ გავაუმჯობეს უკვე 3% გავაუმჯობეს და ანუ 0.2-ით ნუ საბუთო 0.1-ით და არა ჩვეულებრივია ნეიმენტი რომელმაც აღარც შენი სეგმენტაციისთვის ერთ-ერთი ძალიან კარგი შედეგია ჩვენ და თუმცა როგორც კი დაატრიალინგ ეს იმიჯმენტზე ბევრზე სურათზე ისეთი კარგი შედეგი არ აღჩვენა მაგრამ ქუჩაზე ძალიან კარგი შედეგია ჩვენ და საკმაოდ ძლიერ რესურსებით ჩვეულებრივი Nvidia-ს ტაბლეტები არის ესეთი მარკეტურა 200 რაღაც ბირთვი აქვს მოკლედ და 300 ბირთვი თქვათ და უკვე დამუშავებული და ნასწავლი ქსელი ამ ტაბლეტით რომ იყავს გზის სეგმენტაციას არ აღჩვენებულად აკეთებს. ველოსიპედს, მანქანას, გამწვანებას, შენობებს, გზას, თავის დახაზულობით კი ფერადი სხვადასხვა ფერად და გეუბნება რომ ეს არის ეს არის. ნუ გარდა იმას ვისაუბრებთ რა არის სეგმენტაცია, რა არის ამოცნობა და რა არის დეტექცია. ფორმალური მიდგომა აქ შეიძლება ხო ზემოდან დახედვას ამიტომაც ხო. ფაქტიურად ქალაქის ქუჩებში რომ დადიხარ ქალაქს ვერ იცავ და მოდი მარტო ქუჩებში დავა. თუმცა იმას არ ნიშნავს რომ დრონია გადახედო ქალაქს და უკეთსი. რაღაც დროის შემდეგ ქალაქის ერთიანი კონცეფცია დაიაზრო რასია ლაპარაკი ამ ქალაქში. საჭიროა რომ რაღაც მომენტში ზემოდან დახედო ქალაქს. შენამდე იღებს უბრალოდ. არა, ეს ფონშუს ვიპოვებში გადაგვიდება და შეიძლება კი რაღაცა დრონის სურათი მომეც თბილისის მომეც. საქართველოს და მომეც თბილისის. ჰელიკოპტერი. არა. მაგალითად. გავიაზროთ ზოგადად. მოდი დღეს სურათებით გავიაზროთ აი ესეთი ინტუიციური წარმოდგენა შევიქმნათ, ჯერ არის ნეირონული ქსელი. საერთოდ რა არის? ასაკეთებს, როგორ აკეთებს? ძალიან კარგი წარმოდგენა შევიქმნა ბიოლოგიური საწყისებიდან არქიტექტურული ჩათვლით და თუმცა. მაგრამ მოდი ცოტა ისე ვეცადოთ, რომ
წარმოვისახოთ ეს ყველგანი და რატო აქეთ? რატო მუშაობს ეს და რატო არ მუშაობს ეს? რატო არის ესეთი კარგი დღეს? რატო აჯობა რომელთას თურქეთში ალექსანდრემ ყველას და რატო არ დღემდე ეს მომიწერები ესეთი ძალიან პოპულარული დარგი ხო? კლასიფიკაციის პრობლემა, როგორც გიორგი გელაპარაკად, ხო ჩაურებრივი წილით კლასიფიკაცია, წრფით კლასიფიკაცია ორი სხვადასხვა კლასის, ხო? ამისთვის წრფივი ფუნქცია, აი ესეთ შემთხვევაში, ივერკიულის აი პლუს ბეს, საკმარისია. ცოტა უფრო რთული შემთხვევაში, ნუ მოძებნით შესაბამის ფუნქციას, ხო? მოძებნით. და რა შეჭდება მაშინ? შემავალი ნეირონები შრეები და მე გამომავალი და რაც რაში მოხმარებაც. აღმოჩნდა რომ პირველ რიგში როდესაც საკმაოდ რთულდება მოცანა და ეს ჩვენი ნეირონი შრეები გვეხმარებიან განზომილების აწევაში. ცოტა შორიდან ზემოდან დახევაში ზუსტად. და შეიძლება ის მოშეგინდეს რომ გაზომილებს აცა. აუცილებლად ეხლა მოვა ეს ყველაფერი ფუნქციაში. მე მომიწევი უბრალოდ ზუსტად არის ცოტა საერთოდ გასაგები მიდოდა საერთოდ უბრალოდ გაზეც ვაპარაკეთ. და მეორე და მნიშვნელოვანი ის არის რომ მომწერებს აკეთე არ შეიძლება ისე რომ თუ თქვენ დააკვირდით გაზეც ვსაუბრეთ არაფერი რთული ფუნქცია მაშ არის მარცხში. თითო უბრალოდ შეიძლება ბევრი იყოს, რაოდენობა ბევრია, მაგრამ ძალიან მარტივია, ხო? იქნება ნამრავლები, გაივლის სიგმოიდი, კარგაზოიდი, ეს სიგმოიდი და კარგაზოიდი და ეს ფუნქციები იმდენად მარტივი და კარგი და მოსახერხებელი ფუნქციებია, მათემატიკოსისთვისაც და ინჟინერისთვისაც აი ძალიან მოსახერხებელია, გაცარგოება იქნება იმის გამოკვლევა იქნება თუ ნუ პირველში გაცარგოება ხო? ხატო გამოგაზრდა ყველაზე მშოვეთ. დიმეს არის აქ, ვისაც წარმოდგენა აქვს, მაგალითად, რა არის წარმოდგენა. არის ხო? გამოჩიცოს. შეიძლება გავაზრდოთ, რომ ახლა ხოლმე შეწყვეტია. დავა. არის ზეთი ნეირონი არ უშო. შეიძლება გავაზრდა უფრო მეტიას. ყველა ვიცით, რომ ეს ნემის ცენტრში წარმოგული მომის. ხო, ესეც ვიცით. ანუ თუ გვინდა ფუნქცია ვიპოვოთ სადაც ექსტრემუმია ზედა ზღვას მიაღწია, ზედა ზღვას ლოკალური ექსტრემუმია, ვიცით, რომ წარმოგული მომის. ხო, დაფასება ყოფა. არა. ვარეს ვიცავთ. ფუნქცია არის. ხო, ანუ ჩვენ თუ ვიკლებთ, გვინდა რომ რაღაც ციდი დავაღოთ სადაც ასე თუ ისე წარმოგულამდე მაიც მივდივარ. თავად რითი ციდია წარმოგულებამდე ჩვენ უბრალოდ როდესაც მანქანას ვასწავლით მანქანაში არ გვაქვს ძალიან ბევრი პარამეტრი, რითაც ჩვენ ფუნქცია გვაქვს აგებული. ეს არ არის არც შემოვალი პარამეტრი, რაც გამოვა. და ჩავთვალოთ, რომ supervisor-ის შემთხვევაში შემოვალი პარამეტრები არის ფიქსირებული ვიცი, რიცხვები და არის ცვლადები, არც გამომავალი, რაც მნიშვნელობრივი რაც უნდა მიგვეღო არ არის ცვლადები. შეუშვათ ეს პარამეტრები, მივიღეთ რაღაც მნიშვნელობა, შეუშვათ ეს ჩვენი ცვლადები, ფუნქცია ხო გვაქვს აგებული. მეორე შემთხვევაში ჩვენ ეს ფუნქცია აგებული ძალიან მარტივია, ხო რიცხვებით. რაღაც წონებით. აი ამაში, აი აქ არის წონი. აი ამ ყველა კარგი ფუნქცია. ეს ვიცით, წინასწარ ეს ვიცით, აი ყველა ფერი ვიცით, მარტო გვაქვს რაღაც რიცხვები დასასმელი. ვაკეთეთ მარტო რიცხვების დასმას. ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი აქ არის, რომ ფუნქცია ძალიან მარტივია და ძალიან მარტივია გაწარმოებისთვის. ხო, გამოვიდა რაღაც მნიშვნელობა, აი და თავი და მივცეთ რაღაც რიცხვები, აი ჩაულებოთ ნივანი ჩოთ რაღაც რიცხვები, შეუშვათ სტატისტიკო მონაცემები, რასაც მივიღებ და რაც უნდა მიგვეღო, მათ შორის დავთვალოთ მანძილი, ესე იგი, მანძილი სხვადასხვანაირად შეიძლება დავთვალოთ, ხო, შეცდომასა და რეალურ მნიშვნელობას შორის. და ეს მანძილი უნდა გახდეს ცოტა. ეს დათვლილი მანძილი, თქვა, გამოვაგდეთ მოდულით ერთმანეთს, ხო? და ეს არის ჩვენი მანძილი, ვაკეთეთ. რაღაც რიცხვის მნიშვნელობები მივიღეთ, რიცხვის მნიშვნელობები უნდა მიგვეღო, ან ვექტორული მნიშვნელობები მივიღეთ, უნდა მიგვეღო და გამოვაგდეთ ერთმანეთს მოდულიავი, მათ შორის მანძილი აღდგა როგორც ორი რიცხვის შორის მანძილი. მანძილი უნდა ყოფილიყო ცოტა. ეს მანძილი ხო არის აქ გამოსული და ფუნქციებში გავაკეთოთ, ფუნქციაა ეს მანძილი ჩვენ წონების მიმართ. ანუ ჩვენ ფუნქციაში გავლილს გავაკეთეთ, ხო ამ ინგენზე გადამრავლებულს, აი ინგენზე გადამრავლებულს, ამაში გავზვალს, მე კიდე გადამრავლებულს, მე კიდე ამაში გავზვალს. აი ეს ხო ერთი ფუნქცია იყო ამ წონების მიმართ. აი ეს არის მარტო უცნობები აქ. მარტო არ არის ხოლმე ბევრია, მაგრამ ეს არის უცნობი გამოაკეთეთ და ეს ფუნქცია არის
მანძიმანძი გადებითია ჩოკოლად ყოველთვის, ისე დავარდოთ მანძიმანძი. გამოკლებაში მოდულია, ფოშე, როგორც მანძი ბეთუზმზე შეიძლება სხვა არის ხოლმე, არ შეიძლება შეიძლება ცოცხალში. არის ზედი ბუნება. ეს ყოველთვის გადებითია და ეს უნდა იყოს ნოლთან ახლოს, რომ უნდა ყოთ ექსტრემუმის წერტილი. მე თუ მემართ ერთიანი მასები მაგალითად და გამოიცანი ექსტრემუმი და შევცვალე. მე ერთიანი დახრილია ცოტა. უნდა სხვა პარამეტრები ქონდეს. აა ჩვენ და ბევრნაირი ერთიანი მივცეთ. ეხლა ჩვენო დეტალებში ჩავიდეთ. კონვერცია რა კიდე ესეთი ერთი ფისება, ეს არის პული. როდესაც ხდება რაღაც მარტებში დავიწყება. რაღაც ნაწილებს დავიწყება. ამით ერთი ის არის გარკვეული პარამეტრები მივცდება. ჩვენ ისე ძალიან ბევრი კალკულაცია მივცეთ და სხვა. ცოტა გაზომილებით, პატარა გაზომილებში ვიყავით უფრო და მეორე ის არის რომ მე რომას შეხედე ერთხელ მეორე მოვაგენი და ავიღე. მაგრამ მეორე თუ შეხედე ესე იყო პროგრამა ცოტა მიხეს გამოიყედე და დაყო. მაგრამ მეორე შეხედე უკვე სხვანაირად იყო და მოვაგენი და მე რაღაც ამის ყველა დეტალები და მემახსოვრებინა, მე მაგას ასე რომ მახსოვრებდი. იმიტომ ეს უკვე ჩემთვის სხვა იქნებოდა. ასე რომ ასე ეს არის ისეც ვწდილობა პოპულარულ ენაზე ახსნა რა არის თქო პული. ხდება რაღაც დეტალების დამიწყება. ამიტომაც ხდება რომ ერთიანი ესია ესე თუ ისწავლა ერთიანი და ესეც გაიგებს ყველგან ესე გაიგებს სამწუხაროდ ესე გაიგებს განასუგებს ხო ამას მომწონს და არის მათემატიკაც და არის ესეთი რაღაცაც იგი ცურად უნდა გავიოთ ვაპარაკი წონებზე ვაპარაკი დაახლოებით განასუგებს ფუნქციაში აი ფუნქცია ვაწარმოებთ ვინა მივიდა და ახლოს ექსტრემუმის ძეთილის კონის შემდეგ რომ ფუნქციის გადახდა საკუთარ პაკეტი იქცო შეამცირება განსიდა თქო ეს სპეტალუჩიკა და ექსტრემუმის ძეთილის აი ეგ არის რა ზუსტად გრადიენტესები გასასვლა პარამეტრი ხო ფაქტიურად ხებს ყო ექსტრემუმში რა ვაწარმოებთ და საიტის ეს დაგვიგულით თქვენ თქვენით მიდის მაშინ რაღაც თქვენით ვაკლებთ ხო თქო და რომ ძეთილი შეუშვით ჩვენ გამიგი ხალხს რეგულ ძეთილს და მოიგული დაუკეთე მე გაშვები და საიტი წავიდა საიტანი მარტო შემინდა მისაიტანი წავდეს ბიჯით იტერაციებით და ბიჯებით მივდივარ ჩვენ ექსტრემუმამდე ნოს შენ გავიკეთე ექსტრემუმ როცა მივიდე ექსტრემუმამდე ნომი უნდა ეგ კარგი შემთხვევაა ხოლმე ექსტრემუმ ექსტრემუმი თემი გასაგებია მასე ანუ მაგის ესე ქრადიენ დესენტიტას ხდება მაგის თავი რაც არის ტრენინგის შემთხვევაში აი მაინ კლასი ქუჟები ქუჟასაც ვედები სენდიკო და ხოთ მივდით ხარ ახლა როგორ ხდება მინახულება სამება რა ძეგლება მაგრამ მეტი მაგრამ აი პარტა საერთოდ კარგი შედარება მაღაზე ანუ აი წარმოიდგინეთ ბენხრიე და ჯოქსკოპში იმისა უნდა გაიცოს აი ყველაზე რმა და მიდიხარ ეს ნაბიჯი რა და ხვდები საით რომ ხო ხვდები რომ ცოტა უკვე ქვევით მიდის ანუ აქეთ უნდა წავიდე მე აქეთ წავედი ზევით ამოვიდა მოდი ახლა კიდე აქეთ ვსვი ჯაობში ხო მოი აქეთ რო ზევით წავიდე არ მე რა სიგმა ესე კი აქეთ არის ვაგრძელებ აქეთ გზას მე კიდე აქეთ წავედი ზევით წავიდე დავაგრძელო ხო დაჭუბოთ გინდა ადამიანი ეს ისე მოძონება ანთებსო ორი ვარიანტი ანუ გადაიჩონ ერთი ზო ჯაობში რა უნდა აქეთ უკაც ან ყოველდღე ყოველდღე მოგეთ ეროვნულიცელებს შეისწავლე ა მესამე გამოდი შეიძლება იყოს ხო ხა ზუსტად მაგას ვაკეთებ აქ ჩაოში და საქართველოს აი მაგას ყავს აღგვიგული და ვიპოვე რომ იქით მიზნა ხო აი ეგ დუბლმა რო ნაშოვსონ ან გავზარდული ავაკო თუ რა ვიცი პირდაპირ არ არის დაკავშირებული და მაგითაც არის მარტივი ფუნქციები დაკავშირებული ნუ ხა თვიან პროპაგეიშენ რო მოგიყვეთ უბრალოდ აქვს და ინტერაქცია. არის სპეციალური ფორმულა, ვითომ რაღაც პაკეტით მე რაღაც ნაზრით ან პლუს და მინუსით და პაკეტებს ამ დუბლის ცვლილებას. ან ყველა გაზის ფორმულას დუბლები როგორ შევცვალა. აქ კოეფიციენტს ასეთო. კი, ის კოეფიციენტი რაღაცა ასე უფრო გაზის ეს მათემატიკური მათემატიკური აპარატი გაზის მისაშორებას დუბლების საჩვენებლად. განსაკუთრებით ეს ფორმულა წარმოებულის არის არა არა შეიძლება პრობლემა მეორე ეს ხო არა ეს არის რომელი სიგმოიდი რაც ახსენდა ხო ხო ეხლა ნუ გადავიდეთ სტანდარტულობა ნუ თავი საერთო ერთი შრე ერთ რაღაცას აკეთებს მეორე მომატება აკეთებს ამ სივრცის სივრცულ კარტს გარდაქმნებს სიღრმე დამატება ნიუმერებს. ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ რაღაც ეტაპზე სხვადასხვა ტიპის რაღაც ნაწილების დასწავლა კარგად მოხდეს.
ზუსტად თელეკომუნიკაციურ სერვისებში პირველი ეტაპი სწავლობს მათ ძალიან ცივ კონტურებს, სწორ კონტურებს. შემდეგი ეტაპი წინჯებს უფრო. შემდეგი ეტაპი, შემდეგი შრეა ნეირონული ქსელის სწავლობს მაგალითად უკვე ცხვირს, ბალს, უკვე აწყობილ კონტურებს სწავლობს. შემდეგი უკვე აკეთებს კატეგორიზაციას აი ამ კონტურების აწყობით. ანუ თუ ჩვეულებრივი მიდგომის შემთხვევაში, სულაც სამწუხაროდ შემთხვევაში გქონდა ჩვეულებრივი რომელიმე მაშინერინგის მიდგომით მიუდექით ხო და იქ ქონდა ერთი განზომილება, ერთი მიდგომა, ერთი სწავლა არ ჩათვალეთ რომ სხვადასხვა შრემ სხვადასხვა დონეზე ისწავლა და ამათ მე ერთად უფრო კარგი საქმე გააკეთეთ. კარგად დაინაწილეს საქმე, შეიძლება ესე ვთქვა. აკეთა გამოვიდნენ უბრალოდ როგორც თუ ახლა დღესდღეობით მიდია და მიდია სიღრმეში, ეს კაც გახსოვს. ეს ამოვა ხოლმე, ლენ. მოცა არ გადაერთ ვარ. ეს მე reverse image search იყო. ხო, შეიძლება მოიწონოს. ეს კაცი ამოცვა ელი გოს დიფერო და მაგაც ესე შეიძლება რევოლუცია წავიდა და წავიდა თუ ისურა. მაგარი სურათი ძალიან მარტო მათრობი ლაპარაკობს. კლასიფიკაცია რა იყო ხო? რაღაცნაირად ქვემოთა გადანაწილება, ნიმე გაზომილება, უგაზომილება სიმსეში, გააჩნია იმ პარამეტრი, მაგრამ გადანაწილება ხდებოდა მონაცემების. ერთ გაზომილებიან იყო და ეს გადანაწილება მონაცემები. აი ამ კლასიფიკაციას ნიმე გამოვიყენებთ. ერთ გაზომილებია სიმსეში ვე. რაღაც თეორიულ შეუძლებელია, ხო? ფუნქცია მიპოვო ისეთი, რომ ამ კლასიფიკაციას გავაკეთო და ის ფუნქცია იყოს მარტივი, ისეთ ფუნქცია იყოს, რომ მე ეს გამომიყენო ეს ფუნქცია, მიუახლოვდი ამ ფუნქციას, აი მე. გამო თქვა წერტილი ამ კლასიფიკაციას. აკ წფეს ვერიფიკაცია მომდას ორგანიზმია შეიძლება ვერიფიკაცია აა თამამი მოგვიყვება თუ ადაბე არის აი ეს ორი ა და ბე სიმრავლე ესეთი ერთება გასწრებული თქვა ნეირონული ქსელი ქსელით თუ იმას ერთი მაინც შეარა რომელშიც არის ორი ანუ უზებეთ ნეირონი ფაქტიურად მე უკვე ამის ჰიპერცრფით ეს უნდა მოძრაობდეს პარამეტრს რაღაც თამამი როჭოთელი მოძრაობს ჰიპერცრფით კლასიფიკაცია გავაკეთო, შემიძლია უკვე თუ გავაკეთებ ერთ შრეს, სადაც ნეირონი იქნება. ორზე მეტი, უკვე შემიძლია აი ესეთ კლასიფიკაცია გავაკეთო. ან თეთრები რო ერთად იყოს, არა, თუ აი აქ თქვა. აი ეს პრობლემა კლასიფიკაცია ხდება თუ სამზე მეტი ნეირონი არ მაქვს ერთხელში მაინც. ახლა კლასიფიკაცია სიტყვაში, მაგრამ ხდება სიტყვაში. ან როგორც თქვა, აქვს უკვე ისეთი ციის დავხატა ფორმულას, რომ ამას აღწევს რა. სიტყვას ხოლმე. გარდა გავაკეთე ფაქტიურად, გაზომილებას გარდა გავაკეთე უკვე სიტყვაში გარდა. ერთ გაზომილებაში პატარა გაზომილებიანი, ისე გაკეთე გაზომილებიანი მეჩი, ერთი ნაკლ გაზომილებიანი, ისე გარდავქმნები. როგორც მოხდა კლასიფიკაცია? ორივე შეგაკეთებული შეუძლებელი იყო სამსაში. ამ სიტყვაში მე ვაკეთებდი ჰიპერცრფით კლასიფიკაციას, ჰიპერცრფით კლასიფიკაციას, სიტყვით, წფილი გაზაკნა მაგამ ნეირონებში. თავი რა არის დაგუებას არ ვაკეთებ. მართლა ვაპარაკობ წფილი კარგი. ტოპოლოგიის. ტოპოლოგია უბრალოდ ასე გეომეტრია, ტოპოლოგია. ეს ჩიკაც უნდა მოძრაობდეს და ვაკეთებდეს ესეთ რამს. ხო, თორემ უნდა გადაკეთდეს. აბოს მე ჰომოტოპია. მოდი ეს კაცსაც აღკავში შეერეკო შე. ჰომოტოპია ბიათ ჰეროს რომელიც სწავლობს ტოპოლოგიურ გარდაქმნებს, სიცის გარდაქმნებს, ერთება და წრეს. ისე რომ აგოხდეს გაკეთო არ მოხდეს დახევა, არ მოხდეს ამის დამატება არის მოშურება ასე ვთქვა. და შეიძლება ალბათ ერთ-ერთი სფერო ჩვენი კვლევის გახდეს ზუსტად უფრთული, უფრო აბსტრაქტული მათემატიკის, უფრო აბსტრაქტული აპარატის გამოყენება, მე მგონი უფრო გასაგები, დასანახიც არის. ხო, როგორ გავარკვიო, აუცილებლად დავუმატეთ განზომილება აუცილებლად სიმწეში, იყო ეს, გახდა ეს. ეს ვაშო ძალიან კარგი ბლოგია. ეს რა არის? ეს არ დაუბედა კითხვა. ესე გამომწიო. ეს უფურცლად აიღო აქიდან. აი ეს ზეწარა ზე აი ეს ამიღო ზეწარები და აი ეს ნაწილი აი ამ ნაწილში ხელი მოკიდო და ამოვქაჩო. კონუსი. და ეს სიტყვა დაჭა. ხო და კონუსი გადამჭრის უბრალოდ სადაც უნდა. აქ ხო ვერ გავატარე ესეთ სიტყვას რომ დაუყო ორი. აა ვერ გავატარე. შალახოს ვარია. ხო. მე მეტად რომ მოგიჯო ეს ნაწილი. გასამოდი და
ხო, დაახლოებით ჩიკაგოში მოჩა ეს. ჩვენი ჩიკაგოა. ხო. აი ეს. მაგრამ ეს პრინციპი რა არის? კლასიფიკაციას ვერ აკეთებ რა. რა ვარ წავიდე რომ მე რომ მე რომ მოგცა საშუალება, მე რომ ზამთრა მოგცა საშუალება, რომ წრფით. ძალიან მარტივი ფუნქციებით, ხო წრფილი გარდაქმნებით. და ნუ სიმბოლიკს და ტანგენსოი ძალიან მარტივი ფუნქციები. ყველას თავარი ის არის რომ თითოეული ნიუანსი არის მარტივი ფუნქცია, მარტივი გარდაქმნა. ადამიანს წარიყვანი, ადვილად წარმოებადი, ადვილად სამუშაო. და ნუ ბევრი ეს ნიუანსი, მაგრამ ამიტომ ჭირდება ბევრი პროცესი, მაგას კიდე ვიოპარებთ. დანიშნულს გასაჭირს. აუ, მაგრამ მაგალითად ბუნჯი რო ზემოთ ამიგე. რა, აუ, ასე რა, რა, ხო, ეგეთი რაღაცა იქნება. შენ რა თქმა უნდა, შეგვიძლია, აი, ოგისი, ზუსტად ისეთი ჰომოტოპი გარდაქმნა, გააკეთო, რომ ისე მოხდა, როგორც შენ გინდა. და მაგრამ მე ვარ მაგო ერთ არქიტექტურას რომელიც მეორე რამაში გამოდგება. ამოიცნობ სურათს, გაიკეთებს სოკოების კლასიფიკაციას, გაიკეთებს იმას გავპირა ნივლის იმას ხმას გაარჩევს, ნუ ამობ ერთ კონკრეტულ რაღაცაზე რომელიც მეორე რამაში გამოდგება და რომელსაც დაასწავლე, რომელსაც იქნებ საუწეთო. ესე მათემატიკის აპარატის არსებობს მაგისტრად დავინახეთ კიდეც და პროგრამითაც შეგიძლიათ და წოჩ შეიძლება სწორედ ჩამარტო ჩელაპარაკოთ რომ ესე მარტივი ფუნქციები შეგვიძლია რაღაც ერთობლიობა თავად არსია კაცო ძალიან მარტივი ფუნქციები და ეს ყველა შეკრა ატომო ნუ რა თქმა უნდა ფუნქციების ძალიან მნიშვნელოვანი არის მე რატომღაც ჩავთვალე რომ ასე თუ ისე წარმოქმნა ბოდიში დაგიება ხო ისა გარკვეული ანუ კლასიფიკაციაში გულისხმობა ის რომ ანუ ეს ფერები ანუ ვთქვათ ეს გავავლებ და ეს წითელი და თქვა ბურჯი რო ქვემოთ იყო ეგ სასახსრებლად გაიჭრა ხო კი ამ შემთხვევაში ის გავავლებ ანუ თუ ვთქვათ ის იყო ზემდან რო უკვე გავავლა ვერაი ფეს სადაც იმას გავავლებ ხო ეს თემა ხო აკრება ის ამას ვერ მოიგონები რომ თქვა ხო ფეს ვერ მოიგონა კიდევ უკვე აქ სიტყვეს ვერ გავავლებ ხო არ მაგათ ან მაგრამ ხან ვიფტი ხო ეს ან ძაასაც ვერ გავავლებ გავავლებ იმას აკვია სიტყვეს სიტყვა გეუბნება რაღაცა სტანდარტული ფუნქციით არის და იმის სამოქმედო სამწუხაროდ. ახლა რაც პრობლემა მნიშვნელოვანია, მე მგონია შეიძლება გასწავლის პროცესში აუცილებლად ჭირდება წარმოებული, როგორც ნახეთ, ნეირო ძალიან ბევრია და რაც უნდა მარტივი ფუნქცია იყოს, კონკრეტულად უშუალო რესურს მოიცავს. ჩვენ მოგვიგენია ეს ჩვეული დეპესენის ეგეთი ალგორითმი კლასიკურად სწავლება შეიძლება, რასაც აი ამ ეგრეთ წოდებული მიკუ გავრცელებით, როგორცაც ორი ალგორითმიც მაგრამ ძალიან ფიქსადე მოიფიქრეს და მეგობრებო ვიდეოებს ჩვენად გამოიყენეს. ამის გამოგონება გამოიწვია კიდე ერთი დიდი შემოგონება მიქსელებისთვის, კაცობრიობის. ამის გარეშე უკვე როგორიც შეიძლება 200,000 წელი ასწავლო, როგორც და ისწავლოს შემდეგ. მათემატიკურად საკმაოდ საკმაოდ რთულად შეგვიძლია ვთქვათ, ხო, მრავალი ცვლადის ფუნქციის წარმოებული არის ესეთი რაღაც, სინამდვილეში რა არის, ჩვენ მინდა ფოქს ფუნქცია სულ არ იყოს წარმოებული, სულ არ იყოს აწყობილი, სულ წარწერი ჰქონდეს დასახვა არქიდან, ყველა ადამიანს, ყველა ადამიანს ყოფს შესაბამისი, ყველა გოჯუნდა გავიყავთ, ყველა სხვა თავის მეწყვილი. ჩვენ მაინტერესებს, რომ ამ მეწყვილიდან ერთს თუ ვთქვათ, ალბათ თუ სამაშოთ ყველას თავისი თუ შევცვლით, ადგილებს შევცვლით, ამის ცვლილება რას გამოიწვევს ჩვენ შედეგის შედეგში. ანუ ერთმანეთთან როგორ კავშირში არიან, ვთქვათ, მატჩის შედეგში. მატჩის შედეგში, ვთქვათ, ხო? ან იმათ თამაშის შედეგში. ისინი ხო ჩემ მეწვილე, ჩემ მეწვილე შევცვლი, ამას შევცვლი მეწვილე, ვთქვათ, ის იქ რა მოხდება. თუ შევცვლი ადგილს რაღაცას, ანუ შემოვალ მონაცემებში, პატარა თუ გამოუძრავებ ამას, რა ხელ ხმობს გამოიწვევს ის ბოლოში. ტეგრაში მაინტერესებს. ესაც წარმოებული არსი. ხო, მაგრამ კონფუცი მდგომარეობა. ეგ არის ერთი შეცვლა, ანუ ერთი ცვლადი წარმოება. სმა, ბაბაჩკინა. ხო, უბრალოდ ესე ტაიფუნა ბუღის და ხო, უმი როლი დაქორა. ეს იყო წარმოებული, ჩვენ ხო გვჭირდება წარმოებული, გვჭირდება იარაღი, რომ რაღაცაა მიუახლოვდეთ და ვიპოვოთ კარგი ფუნქცია, რომელიც გამიყოფს, როგორც შენ შეცვლა შემიძლია, ხო? ისეთი ფუნქცია, ისეთი პარამეტრი, ისეთი ფუნქცია უნდა იყოს, პარამეტრები ისეთი უნდა დავსვათ, შეცვლა უნდა იყოს საჭირო პატარა. პრობლემებად გიყოთ ახლა ამისთვის არსებობს რა წარმოებული ხო წარმოებული ხდება ექსელაურ წერტილების დათვლა და ეს არის ის ადგილი სადაც შეიძლება პატარა როგორც პატარა ხომ
ნუს, იმიტომ რომ ეს არის მანძილი, ხოლო დადებითი და ნუთა რაც თუ ახოს არის ეს ექსელის წერტი. ჩვეულებრივად თუ რა ვაკუთ რა წარმოგული, დავწყოთ ესე რომ ცვლილება, სხვაგვარად ცვლილება რა შობა ზედით. რას უშობა ფუნქციას. ცი როგორ დამოკიდებულება სხვაგვარად ცვლილებაზე ფუნქციის ცვლილება შორის, უბრალოდ ეს არის ხო? ფუნქციის ნაზი გაუფრთხილი. სხვაგვარად ნაზზე და ამის გამოყოფა ფრისირაც, შეიძლება თუ თვითონ ფრისირს შეიძლება შეხო. ხო? სხვაგვარად ნაზი თუ თან ახოს არის და ნული. მინისტრატობა. ესო ჩვეულებრივად ახლა რაღაც სხვა ფუნქცია წარმოვიდგინოთ და ამის წარმოვიდგინოთ დავწეროთ მათემატიკურად საკმაოდ დიდი და კვადრატული საკითხი. მოდი ახლა ცოტა ესეთი რაღაცა ჩავაკეთოთ. A + B = B + C, ისე ვიგაცი ბლოკს უგუნდები. ფორსად დავასახელებ. A + B = B + C, ხო? პროგრამისტებს ეს როგორ გესმის? ვიღოთ რაღაც ცეცხლად, ეს როგორ გიტანდება? ეს ვიდეოს რაღაც დეცხლად, ეს როგორ გიტანდება? B + C, ვიღოთ რაღაც ეცხლად და აქცედა ეს გამოს ვანჭერ თამას, ხო? და ბოლოს იგონის შეიძლება პრინტ იება ის არში წეს და წეს და პირია. ზემოთ შევაკეთეთ ოპერაციების გრაფს, ხო? ადა მივიდა აპლუს C-ში, ხო, რომელიც უდრის აპლუს B-ს, B-დან მივიდა C-ში, აპლუს B-ში და მივიდა ასევე. ეს და საბოლოოდ მივიდა C-ში. აა ну, это так примитивно, как бы думал, мивიდა C-ში. Ту ცოტა უფრო თუ მათემატიკურ ფორმულას გამოვიყენებ, მათემატიკას მიუკუნდები და ეს ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, წარმოგიჩი ქვია ესეთი კომპოზიციის წარმოო chain rule ქვია, ისურა, თუნდაც კომპოზიციის წარმოებაზე გვაქვს საქმე, ფუნქციის წარმოებული, მაგრამ კომპოზიცია ფუნქციაში არის ორი ფუნქცია, ეებში კომპოზიციას თუ აწარმოებთ, პირველს აწარმოებთ ამ ფუნქციის ნაზრით, როგორც ამ ფუნქციის არგუმენტით და მეორეს ვაწარმოებთ ნორმალური არგუმენტით და ერთმანეთზე ვაუბრებთ. ნუ კარგი, ერთი სხვადასთვის გასაგებია, ყველასთვის არათუ ამ დროს იწერია, მაგრამ ყველასთვის გასაგები ისედაც არის. ერთი სხვადასხვა შემთხვევაში, მაგრამ როდესაც მათემატიკაში გადავდივართ და ფრივაგებით გასულტეს ტიპი ასლეობიენგია. აი ახლა აქ კომპოზიციის წარმოებაში გაბარა კონსოლი და აი წაბის და ერთი კონკრეტული, თქვა ერთი ერთი ის არის. ეს საშუალებაა. ანუ მოდი ცოტა ვიღებზე მოდი ცოტა ისე გრაფიკულად შევხედოთ. მე ცოტა გავიხმაროს, ხო? აი შეიძლება რომ განებსა ყوار და არ მარტო. არა, ეგ ვიმაში. ან ფორმულაში აპლუს ბ და სო ან ა ხო. შეიძლება და ან ნერბოლში დაგიჯამები. ჩვენ პროგრამას წერ ანუ მე მეტიკას არავითარ მომდის ვერ შეიძლება ისება თუ არა. ამიტომ აკეთე ტიტერაციულად მაინც. ხო, იმიტომ რომ პროცესორმა არის რა არის გამრავლება, უნდა მიუმატოს C DGR, ასე თქვა, ან D CGR. აქ რა მომდინარე ყოველთვის გამარტივებული ფორმულა ჩვენ ამაზე. ანუ მე წარმოულ შემთხვევაში შეგვიძლია აი ესე თითოეული სვადის წარმოება გავაკეთოთ და ქვემდან მივხვდეთ, გავაწარმოოთ, მივხვდეთ, გავაწარმოოთ, არავითარად გავაკეთოთ აქედან. რაც სხვა ფუნქციით თუ სხვა გავაწარმოთ ამ პატარა აი სხვაის პრაც სიმბოლოში ეს მოხდა სხვაის ას და ბეს ფუნქცია ხო ას და ბეს სხვადება ჩართული ასო გავაკონსერვებთ ამ ბესო გამომეზე ფუნქციას ამოვყვა თითოეული სხვადით გავაწარმოთ დაახლოებით თუ განვაზოგოთ ეს ყველაფერი და წარმოვიდგინოთ რომ სხვადასხვა გზებით აქედან მიდიოდა და აქედან მიდიოდა აი სამი გზა გვაქვს და უბრალოდ წარმოება გავაკეთოთ როგორც არის ამ ორი ფუნქციის ჯერაქთან აქ წასვლა და მე აი ეს აქედან თითოეულ გზაზე გავამრავლოთ აქედან თითოეულ გზაზე გავამრავლოთ აქედან თითოეულ გზაზე გავამრავლოთ ამ აქედან და ესე იგი თითოეული გზი გავიაროთ სათითაოდ სამ-სამი გზი გრაფიკულად შეიძლება დავინახოთ ჩხილების გახსნა და ნუ მე პირიქით გავაკეთოთ გავამრავლებდნენ მე შეგვიძლია ჩხილებს გავიაროთ და ჯგუფებად და ეწოდებული ჩვენი chain rule რაც აი ეს უნდა გამიასწრებთ. ანუ უკვე შეგვიძლია თუ ასე მივდივართ, შეგვიძლია პირიქით უკან დავდეთ. დავიწყოთ ზემოდან. აი ერთად დავიწყოთ და გავიაროთ უკან გზა. დავიწყოთ. ალბათ თავში. დავიწყოთ თავ სხვა ერთ გზაში. ჩამოვიდეთ სუპერთან. ანუ გრაფი გავიაროთ ერთი. არა სათავოთ თითოეული სვანიშის. აქ ამ დონემდე ჩამოვიდეთ.
შემდეგ აქ ჩამოვიდეთ. და ესე დაბლა დაბლა მიიღოთ ეს. მაგრამ არ ჩავალთ სვლადებული თითოეულ სვლადამდე. ერთი სვლადის ცვლილება რაც გამოიწვევს გასაგებია, მაგრამ მოდი ხარ შეცდომის ცვლილება რომ მოვიკვლიოთ, შეცდომა გავაწარმოოთ. და რა ხდება ქვევით, ქვევით სვლადებში ეს გამოიწვევს. რამდენი მომენტს მოხდეს? როგორც მათრახი ხო ეზევით ცოტა თუ აღმოცრავე, რა მოხდება ეს დაწარმოებით ბევრი ისეთ გაბადი რაღაც თავში და თავი გამოცრავე, არა ქვევი გამოცრავე და დავაჭრეთ თავში რა მოხდა, თავი გამოცრავე და ორკუთები ქვევით რა მოხდება თითო უცხოს რამე. და მე მითხრა რომ ეს თავი ფაქტობრივად არ მოცავდეს დაფიქსირდეს. და აი როგორ უნდა აი ახლა ცოტა ცვალეთულა. ანუ პატარა ხემა. ბიბი ცოტა ცვალეთულა. ბიბი ფაქტობრივად და ვაკი სვადებით კი არ უყარდებით ზევით რა ხდება. ბიბი ზევით უყარდებით, ზევით გამოძრავით, ზევით. ზევით უყურეთ ხემ სვადებში რა მოხდება და თელ გზაში რა. ფაქტობრივად მილიონიანი გრაფი, მილიონიანი სვადის, მილიონიანი სომის დამუშავება, სათითაო თითოეული სომის გაწარმოება ვაკეთებთ ჩვენ და აი ამაზე ვაკეთებთ მიგეწუბებული ბიზნესები ხო? მაკროასეთას წელზეა მომიდრე, ზემოდან წამომიდეთ და ეს ინტერაციით წამომიდეთ და ვაწარმოოთ ბოლომდე სამა გრაფს თლიანად ფსიქოლოგიაში გავიხსენოთ ჩვენი გულისა პრინციპით და სამა გრაფს ამიღოთ ბოლომდე. აი დავიღოთ ბოლომდე. მაინც ცოტა დამგლელი იქნებოდა ეს ნაწილი, მაინც თვლი რომ მეგონაობები პროპაგაციაში მაინც ასე თუ ისე ყოველთვის ცნობილი იყო. პროპაგირებასა და მინდოდა ეს ამის ვიზუალიზაცია. ხო, იდეა დავიღოთ. კაიგით. ნამდვილად. ამის მერო დაშლები და ვეკომენდაციას წაიკითხოთ, ალბათ უფრო შორიდან დავდოთ და ნახოთ, თუ წაიკითხო, კარგია, მუშაობს, იმიტომ რომ მუშაობს, არსებობს იაკობიანი მატრიცა, არსებობს ამ იაკობიანი მატრიცების შემთხვევაში, არსებობს წარმოების chain rule, მე იწખებ ამ chain rule-ის გამოკვლევას, იწખებ ამ წარმოებულების შესწავლას, მე ამ ნაზგის გამოთვლას, მე ამას გამოკვლევას, მათემატიკურად კი ყველაფერი სწორია, ფორმულები სწორია, წესი უნდა მუშაობდეს. და იცი რომ მუშაობს და მაინც აქცია ხდება შიგი. რატო? აა, რატო მუშაობს? ხო, მუშაობს, რატო მუშაობს? ნაწილები მუშაობს. ნუ ახლა ავტორი ესეთი სტატია არსებობს, ვინ მოიგონა რევერს, ეს თლიანად ეს რაზე ჩვენ ვაპარაკეთ, ანუ სულია რევერს მოდ დიფერენციაციონ, ანუ უკუსვით გაწარმოება, ხო? და ვინ მოიგონა ეს ამაზე დიდი სტატია, ვინ არის ამის ავტორი? მე ეს მის დაოდებრად ყოლა. ვინ არის ავტორი ამის და არის დაიწერო 70-იან წლებში იყო ესეთი ადამიანი რომელსაც მოიგონა, მე ის მე იყო კიდევ რაღაც რომელსაც მოიგონა ან ის გამოიჩენა და დღემდე ასე ვთქვათ სადაო თემა არის ვინ მოიგონა ეს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ყველაზე კარგად ამის გამოყენება დაინახა ჯეფრი ჰილტონმა. აი ამ და დაარქვა ესე ვთქვათ ბიოპროპაგაციაში. თვითონ არ მოგონია ესეთი იდეა თავისი თლიანად დაყოფილა. საერთოდ ამ კაცს კიდე გაჩვენებთ მე ამ კაცს ლაპარაკით. აა ვიცი რომ ლეკურმა ავტომატიური დიფერენცირება აი ესე ვთქვათ ამოთვითდა ეს თემა. ლეკურმა ტონალური სიმცირები ხო მაგრამ ლეკურმა ტონალური სიმცირები და ეგეც მაგენ ბოლომდე მაგას არ მოიფიქრა. უკვე ევოლუციის იდეაც არსებობდა და კარგად აკეთებს რა კარგად აწყობს დელი ვითმოთ ეს კომპანია კარგად აწყობს მაგრამ ამ შეფერია რა ლოგო ანუ იმასთან ანუ თავად იდეა ის იყო რომ აი ამ შეხება კონსტრუქციაში დიფერენცირება დაიწყეს ბოლოს და დაიწყეს ინტერაციის ეტაპიდან ჩამოსვლა ფერმის ბოლოდან ვერ ხდები ანუ არსებობს რომ დიფერენცირება ინტეგრირება ხო მეორე პროცესი ასე თქო ადმინისტრატორი დიფერენცირება და ინტეგრირება და აქტიგრა ინტეგრირებასთან კავშირი დიფერენცირების პროცესი არის. მე შეიძლება ვთქვა, მაგრამ ანუ უკუ პროცესი არ არის, ხო? ანუ ქანოდან არის ბევრი ჭკვა, ხო ფაქტია. და საკავშირო უნდა ისადათ ესენი. ზემოთ არის ერთი. აქ ბევრი ეს ანუ მან და ნეირონები კავშირი გასოხია, საბოლოო. ეს ერთი ძალიან ამის დაბილია იქ ქვემოთაც გამოიწვევს უნდა იგი საკავშირო ესენი სადო, იმიტომ რომ ბევრი კომბინაცია აქ შეიძლება მეგაზე შეიძლება რა. ანუ ისე მეთოდი გამოიგონეს ქვემო ზევიდან გამოსე. გრაფიკულად რომ წარმოვიდგინოთ, თორე წარმოიდგინოთ, ხდება იგივე სვლადები ზუსტად. ანუ კლასიკური მეთოდი მო ქვემოთაც სვლიდე და ნახავდა ის გამოხდებოდა. მე ეს ვარ, იმიტომ ბეკვარდი. ბეკვარდი პაკეტში. გამოდეთ. ნუ აუ რა უნდა გასაგებია ინჟინერებისთვის ეს სტორი
როგორ გადაკეთდა ჩიქა იმის დონატია ჩიქაც უბრალოდ გასაგებია შეკეთებული ეს იმ დონატი დავაკო და რა ტოლი თქვა და აღვე დამის იდეა აი ესა ჯოფრი გოდფაზერია ხო გოდფაზერი ანუ ნათლია დიდი ნათლია როგორც ის თელი და სერები ესე თქვა და ძალიან კარგო დე ტუტი კარგო კი მომების მამა ხო კაპიტანი კარგია საკოთ დიდი დამსახურება ამ კაცის თუ დღეს მე ამ მოხსენებას ვაკეთებ. დიპლომინგი. და საერთოდ დიპლომინგი რო არის ესეთი მნიშვნელოვანი მედიკულთან დაინტერესებით. ანუ ახლა ფოტოშოპის ამას თავის ლექციები ეხა სექტემბრიდან უნდა დაიდება კურსერაზე ქონდა ამას კი neural networks for machine learning მიყევით. მანამდე გირჩევთ რო machine learning-ი წაიკითხოთ Andrew Ng-ის კურსი, Stanford-ის უნივერსიტეტის კურსი, იმიტომ რომ ის არის არაჩვეულებრივი ასენის, აი კლასიკაა, ჩვეულებრივი ადამიანს რომელსაც უბრალოდ მათემატიკასთან ცოტა შეხება ჰქონია, ორი ალგებრა და კალკულუსი პირველ ნაწილი გავლილია, ну, მოაცოცხლოს მე ცოტა. კალკულუსი და ალგებრა გავლილია, დაჭირება და ჩვეულებრივი ჩვეულება ამ დაიწყებს გაიგო რა არის მაშინ. მოჟე outsource რო როცა არქონეს კალკულუსი, მაგრამ და არა, გადაი კამბოს კიდევაც რა, რომ თუ არ ნიუ-იორკ ფინტენილე ვეთაბოს, და პრობლემა არა, არა, აი ეს ხან ისეთი ის არის. და კალკულუსი ლაბარაკო და არის მათემატიკური ანალიზი, თქვა ეს ამ მათემატიკურ ფუნქციონალურ საკმეზე კალკულუსი საწყისები ისო და მართლა წარმოგვიდგეს დონეზე გესმოდეს მათემატიკა. თუმცა რა იკურსელაზე იქნებს კალკულუსი სექცია. ხო, თუ იქნებს კალკულუსი პირველ და მეორე ლექცია და მე ორი პირა დავუწყე და მე გადადი. თუ არ არის არქია არქიჩის 20-მდე დათო ფესახის გავხდე. ხო, მაგრამ და ამ კაცმა კიდე მოიფიქრა ერთი არჩეული რეგულარიზაცია. ორფიცი ლაპარაკი შენ არ ლაპარაკი, არ ლაპარაკი. ხო, ძალიან ცუდი რაღაცაა ეს მაშინები შეიძლება ეს არ მოგება. კარგად მოგზემორგება. შეიძლება ისე მოიერგოს ამ ჩვენ ასწავლე. ტრეინინგს ისე კარგად ამ დატას ისე მოიერგოს ჩვენ მოწონა. როგორც აი გიორგი თქვა დაახლოთ რა შემთხვევაა, იცი? აქეთ რო ცოტა და 99 და ვე სამი. რო ჩაყავთ, კარგად ისწავლეთ, ნუ ყველაფერს ხოსამობს. აი ესეა უფრო ცოტა უგარმაზობა და ცოტა უფრო დაკონკრეტდეს. ისწავლოს ძალიან კარგად ამ ჯგუფში ადამიანებს ხოლმე. აი ახაობა ისწავლოს ზეროა, ხო? და სხვაზე რა ის ყვა, ის ბეკგრაუნდი
შეიძლება არც კონდეს როგორც აი ამ კალკულაციებში როგორც ერთ საშუალო დონის GPU-ს მაგალითად Nvidia-ს რაც სკოლის. მაგრამ იგი მიყვარდა თუ თანამოსანა არის ეს. ხო, რა თქმა უნდა, მოიგოს რა როგორც ცუდია და დაივიწყდეს და სკოლის GPU-ს. თუმცა და ძალიან მარტო ფუნქცია მოდი ეს პროდაზაცი. ფუნქცია მე დავასაწყობა. თავად არის მინიმუმ წელიწადს და ძალიან მარტო ფუნქციებია. შიგნით არის. ყველაზე კარგი ეგარი შო შენ როგორც ინსტრუმენტი და ყველა ნეიროში მარტო ფუნქციები დაიმახსოვრეთ, რომ მარტო ფუნქციები გაცნობს კარგი ინსტრუმენტს და გაცნობს ძალიან დიდ ფლექსიბილიტის, ანუ მოქმედებას დაწერებს, რომ შენ შენი დატა გავლო დახარო და დაიყვანო სხვადასხვა სიმსივნეში და მიუახლოვდე გამოიკრიო სხვადასხვა შრეზე, სხვადასხვა დონის ცოდნა შეიძლება და საბოლოოდ კარგი შედეგი დაგა. აი ეს არის ინტუიციურად, შეიძლება და აი ეს მეთქვა და წესი და ამით ჩამოყალიბდა, რომ ამერცელა ნეიროსერვი მოკლედ. ანუ ბიბლიოთეკები უფრო ძალიან ბევრია GPU TPU-რად მოხდება, როდესაც თუ მაგაზეც უთხრით მე მინდია რა თქვა, AMD-ზე ზოგი არის, ზოგი არ მაგერთაც. ძალიან ცუ ჩამოჩა, ასე თქვა და AMD ამ ბიბლიოთეკაში, ნუ OpenCL-ზე ცოტა ინტერნეტული. როცა აგერ ემიგემ თავისი უძახო აქვს და კუდი ნეირონ ნეტვორკი გამოუშვა, რომელიც არჩეული ბიბლიოთეკაა და რომელზეც მუშაობს განაჩენი ხარაც არის ესეთი ბიბლიოთეკები, რომელიც მაგალითად ჩვენ დავწეროთ აპლიკაციები, ანუ ბიბლიოთეკები აწევს ყველა მოდიენზე, რადგან მუშაობს მეოთხე ვერსია ხეთა და მეხუთე გაცილებით უფრო გამოუჭობეს ეს. უბრალოდ მაგალითად ზოფორ გამოიხერო სორს გამოდავალი ბონუსი გადავაშენე. TPU არის Google-მა ახლა რო ქონდა თავის დიდი რა ქვია ხოლმე მაგას VIO ხო კონფერენცია. კონფერენცია, ხო, მაშინ გამოაცხადა, რომ ჩვენ გვაქვს რა ესეთი რაღაც შეგვიძლია კომპანიაც არის. და სხვა შეიძლება კომპანია ამოსულება უშვე ნუ გამოუშვა თუ დაანოსა რაც ფლეშკასავით არის, შენ შეიძლება დატრეინინგებული ზეც ნეირონსაც კარგად დაამუშავებს. TPU არის tensor processing unit. არქიტექტურა თანდათან არ ვიცი კარგად, მე რაღაც ფლოტების ჯვაროს და მე რაღაც ფლოტს ანუ უბრალოდ hardware-ს აღებავს თან ოპერაციებს რა, ანუ როგორ ტიპის ოპერაციას აკეთებ deep learning-ში იმაზე ოპტიმიზირებული პროცესორია რა. ხო. ხო, და მოგეთ ეს ოპერაცია, ეს კომპანია მე მგონი ან Intermic-ი და ან რაღაც ამაში შეიძლება. ხო. ხო, ეს სადაც სანდიეგოში მოგეთ. ხო, თუ ის თან არის სანდიეგო. სანდიეგოში შეა head office-ი, პრობლემა თუ მეც ქალაქათი შეიძლება ყოველს კარგი ამბი მაქვს. შეიძლება დავაცხოვო მაგაზე ფიქრობ. და მომახსოვდა რომ head office-ი არის. ნუ TPU არის tensor processing unit, რომელიც ყოფილა არის Google-ი ამბობს, არის ყველაზე ოპტიმიზირებული deep learning-ისთვის და ალბათ თავიანთი ბიბლიოთეკისთვის, რომელიც მაგათ cloud-ზე ეს პროექტი მუშაობს, მაგრამ სამწუხაროდ მაგათ cloud-ზე მე ვიყავ. სამწუხაროდ ვიყავ. ნუ Titanic-ი, Nvidia-ს ძვირია, სერვერები ჭირდება, მაგათ ხარდაჭერა ჭირდება, კარგი გამოსავალი იქნებოდა. აი ეს ვარსებობდეს Google-ის cloud-ზე, რომ თავის tensor cloud-ში, მაგრამ ჯერ სამწუხაროდ არ არის ხელმისაწვდომი. საწყო ვერსია რომ აქვს, არა აქვს, ეგეც ამით მარტივი ხარ, ამიტომ მე მაგათ აი ამით იმპაგები ხოლმე ფასი არის საათში 65 ცენტი. Amazon-ს აქვს GeoX Large. ეგეც სწორად დავწერე მგონი. ეს არის GPU სერვერები. აქვს GeoX Large, მაგრამ მეტია Amazon-ზე აქვს. $1000-ზე თუნდაც მეტია და უკვე ძვირი დაგიჭირება. და ტრენდი არ არის საათიანი საქმე, 2 საათი. ანუ დოლარი კონგრესზე ისე იგი სერვზო. ხო. გამოყოფილია. არა, spot instance-ს აკეთებ ხოლმე. ამას კიდევ ვაპარაკეთ მაშინ. ხო, spot instance-ს აკეთებ ხოლმე. Spot instance-ი ესეთ რაღაცაა, შენ შეიძლება დაუღერო price limit-ი, ამასაც მე არ გადავიხდი. ეს შეიძლება 70 ცენტი გახდეს. 75-ის მაგალითად შეიძლება 80 გახდეს. მაგრამ რაღაც პერიოდი იაფიმოს, მაგალითად საქართველოს როცა ღამია, დღეა, იქ ღამია და შაბათულას გასაკუთრებულ spot instance-ზე კარგად ვამუშავებ ხოლმე. მაგრამ უკვე ექსპერიმენტების წარება და ექსპერიმენტები დავიწყეთ, ხო, კატასტროფი იყო კაბელებში. გახლავთული ექსპერიმენტების ჩატარება საკმაოდ დიდ რესურს მოითხოვს. არ არის ამისთვის საკმაოდ რომ ნუ ამის ტრეინინგს ვიცით რომ ჭირდება 5 დღე, ან 9 საათი, დავატრეინინგეთ, მორჩა
ზოგიერთი ტრენინგ შეიძლება თქვენ გითხრას და ჭირდება შეიძლება ორი კვირა დაჭირდეს და ამაზონის რესურსებით ეს რაღაცა 1500 კოლი მიგერეთ სამეთი შეიძლება ისე კიდე ეცები 1500 ზემეთ კოლი 1500 ზემეთ ვიფიენი და ამაზონზე 1500 კოლი საკმაოდ ცოტა რესურსი წილი რესურსი შეიძლება გამოიყენოს რესურსი და დაჭირდეს რამე თვეც კი თვე კვირა დღეები კვირები და და მეორე ყველაზე სულ ის არის რომ ძალიან მოუხერხებელი unit testing-ისთვის ეს საერთოდ აი ზოგადად data science-მა machine learning-ი და განსაკუთრებით deep learning-ი ესე რაღაც machine learning-ი ხო unit testing-ისთვის ესეთ მოხერხებული რაღაცაა გატესტა რაღაცების გამართავ მაგრამ ესე არ შეიძლება თითოეული დეტალი ხო ისწავლოს და ფუნქციას მიუახლოვდეს და როგორ მიუახლოვდება ეს შეიძლება ფუნქციით თანაც კი ავტორსაც კარგად არის მოდის ზოგ შემთხვევაში ის გატესტო ამოხსნა კარგად გამართო გაუშვა ალბათ ისწავლოს ერთ კვირაში არა შეიძლება ერთ კვირაში ისწავლოს ბოლოს აღმოჩნდეს რომ ეტები ისწავლა და თავიდან უნდა გაუშვა მე ბავშვი სკოლაში მიიყვანდა არის არ სწავლობს ხო მაგრამ საბოლოო შეიძლება ეს ბოლში ეპიზოდი გახდეს ხო მოხდა ესეთი რაღაცა და ამიტომ ბევრი წვალება გიწევს რანი პრო გასწორე გაუშვი გასწორე გაუშვი და თანხებთან არის დაკავშირებული მით უმეტეს როცა იმიჯნებზე ლაპარაკობთ რომელსაც მილიონს აფასი 1000 ლარი მილიონზე მეტი დამწერია მე სურათი აქვს და 1000 ისეთქმა კლასი ამ შემთხვევაში მაგალითად მე შენი გამოსავალი მოვა და უბრალოდ შენი გამოსავალი მოვთავაზე ხალხს და მოაჩინეს ეს არის გადატრეინინგი მაგრამ თან ფაინტუნინგი რაღაცა სპეციალურსაც აკარაც თუჩნეებია ყველა შრეს რაღაც დონეს რაღაც დასწავლია და საერთოდ ჯამში ისე ჯამში უფრო კარგი დასწავლები გამოდინა. Ну, რაღაც რა თქმა უნდა რაღაც ამოცანებში. აი და ხოლმე ყოველთვის ყველა ეს ნიუმერ ეს ყოველთვის არის. ყოველთვის მსარფი არის ეს. უბრალოდ ამოსურაცების ამოცნობაში ხმის ამოცნობა შანაში ხო კარგად მუშაობს და ყველა შრეს რაღაცა დასწავლი. ხო დავიწყეთ ამაზე მარკირ ფუნქციები ეგრე კარგად გამოსაყენებელი ყველა შრეში რაღაც დევს ეს არის რაღაც გამოსაყენებელი რომ ყველა შრეს დასწავლი და ჯამში კარგად მუშაობს. შენ შეიძლება რაღაც შრის მერე გადავასწავლოთ, მაგალითად, დასწავლი აქ. რაღაც ნაწილი ხმების ამოცნობა, სხვა ხმები ვასწავლოთ. ამა ხო იცის დაშლა, ამა იცის კილოვატს, კონვოლუცია. ან სურათების შემთხვევაში ვასწავლოთ სხვა სურათები. ამა იცის ნაფთების ამოღება. და ეხო ხო აბსოლუტურად სხვა სურათებზე გადავა, რაღაც ნაფთების ამოღება საკმაოდ მაღალ დონეზე. ისწავლე ნაფთების ამოღება, ვასწავლე ისეთ სურათები, რომელიც ცხოვრებაში არ უნახინა. და ისწავლე. მე ჩავდარე, ცდა და ისწავლე. და ეხა გაჩვენეთ, ამას ეს გაჩვენეთ, ხო. ну as devs pdp მეც მაქსოსი github-ზეც იმას თვითონ დაზოფლოსაც მაგალითები აქვს და ეს უკვე ნუ ის სორსები გვაქვს ანუ ასე რამდენიმე ვარიანტი რა ყველა თავარიას ნაფთები ხელში უკავია ნაფთები რაღაც დონეზე შენ თუ გინდა რომ ძალიან და ძალიან რთულ და უფრო კომპლექსური რამე ასწავლო უფრო კომპლექსურ მოცემზე ამ ცადინო მაშინ ჯობია შო რმა წახაროს უფრო ადრეული შრეები და დაიწყებ მიკრო სახერხებელი ვარა და მაგალითად რომელიღაც დონიდან ასწავლიან ბოლო უკვე კლასიფიკაციას როგორც ბატონმა პატამ აღიხსნა ხდება ნაფთების ამოღება და მოუსწრო კლასიფიკაცია ხო მარტო კლასიფიკაციის შრეს ასწავლი ამას ეძახიან ხო ბოთამ ინდექსი ის ნიუროს შრეები კი ამას ასწავლი ბოთის ხერხი ხო ბევრიდან ის ცოტაში ხო ბიბლიოთეკები უამრავი ბიბლიოთეკა ხო შევისვენო ცოტა ხანი და დავაგრძელოთ, იმიტომ რომ მე უნდა დემონსტრირება და ახლა ცოტა ხანი იქნება, მაგრამ და რამდენი ხანი შეგვიძლია? არ ვიცი, რაღაც 20-30 წუთია ნახევარ საათი და ბევრი დაიწყო.